Hello, yeah. Hello, hello. Oi. Dar magari să pui aici, da, uite-o lu. Ce mi-a ieșit un ahet, eu o să le zic la mama. Mi-a luat un ahet pe ulce. Magra, mi-a ieșit de acolo, bă, domnul a zis tatru. Ești marto o reclamă și el, o să mi-a urs sau pune și el, o să mi-a urs sau pune și el, bă, o să scole bași. Da, da, mi-a ieșit de acolo, tu ești ca ahet, e trebuie să ai, uite-o lu. Ce mașină, vițelul Dimas, ne-a fost consultație pe. Iruel, ramdeni, mi-a gândit de ნახოთ როგორ არის და მომავალთას უკვე სადღაც 50000 ადგილზე იქნება 2015 წელს ჩვენი მოდერნიზაციის პროგრამა საქართველოს ყველა კლასი უნდა იყოს ესეთი. ჩვენ ვიქნებით სოფლიოში, არა ვარ ყველაზე დიდი ქვეყანა, მაგრამ ყველა ყველაზე მაგარი სკოლა. და ეს არის რა, ხა შეიძლება ამ ბავშვებს ან ბავშვებს სხვაგან სახლში ყველაფერი ბოლომდე აწყობილი არ ქონდეთ, მაგრამ ამ კლასში შემოდიან ყველა უბედურება უკან უნდა დარჩეს და უკან უნდა წაიღოს საფშრო დაბუნდებიან, აი ეს განწყობა ხო? იმიტომ რომ ესენი უკვე ამათ უკვე ვერავინ ვეღარ დაჩაგრავს და ვერავინ ვეღარ მართლა აი აქ ნასალბავს ვეღარ დააბრუნებს ვერც სიღარიბეში და გაჭირებაში და ვერც პერსპექტივაში ეს ასეა ნარკვევად.